ერთმანეთთან ლაპარაკი და შეთანხმება ამ ოპოზიციურ პარტიებს არ შეუძლიათ. ხო და წარმოიდგინეთ, რომ ასეთ პირობებში, რომელშიც ადამიანები მეტი რა უნდა მოხდეს, ადამიანები ციხეში სხედან. ყველა ოპოზიციური პარტიის ფაქტიურად ლიდერი არის ციხეში, ერთი არის გაქცეული თუ არ ჩამოდის თუ იმალება თუ რაღაცა შევა და ერთ-ერთი ოპოზიციური პარტიის ლიდერი შიმშილობს იმის გამო, რომ მოდი ხალხო დავილაპარაკოთ. მაგრამ ვინ უნდა დაილაპარაკოს? წარმოიდგინეთ, რომ ერთხელ იმასთან მელიასთან რო ქონდა თუ გახსოვთ ჩვენ პირველ ახსენებ ქონდა მელიასთან რაღაცა და ანუ მელიამ უბრალოდ იმ პერიოდში უბრალოდ ფიზიკურად იმის გამო რომ თავი აერიდებინა რამოდენიმე რეალური კითხვისთვის რაღაცა კონცერტი გამართა რა იქ რა და კონცერტი გამართა და მე მაშინ უბრალოდ ნერვები მომეშალა და თქვი რომ ეს კაცი მეთქი არაფერს არ წარმოადგენს მეთქი მაგრამ ეს ხო მარტო მელიას არ ეხებოდა ეს ხო ყველას ეხება რომ არავინ არაფერს არ წარმოადგენს არავის არ შეუძლია რამე დოზით მაინც საკუთარი აზრი საჯაროდ თქვას და ეს საკუთარი აზრი იმის გამო რომ ეს აზრი მართალია დაიცვას. აღმოვაჩენთ რომ ქვეყანაში უბრალოდ ფიზიკურად არ ყავს პოლიტიკოსები. არავინ არ არის. ამ გაგებით რო წარმოიდგინოთ რა, არავის არაფერი არ უნდა კონკრეტულად. მე რაღაცა მინდა, კონკრეტულადაც მინდა და ზოგადადაც მინდა, რომელიც შეიძლება პირდაპირ გაგებით არ გეხებოდეს, მაგრამ კონკრეტულადაც გინდა რა, რომ ეს რაღაც პრობლემა არ გინდა რომ ასე იყოს რა არავინ საერთოდ არ იმჩნევს არაფერს რაც კოცების მიმართ კეთდება ქვეყანაში. იმიტომ რომ წარმოიდგინეთ მართლა ის რო გაარჩიო რასაც კოცები ლაპარაკობდნენ ლაპარაკობენ ზოგადად რა რამხელა იარაღი იქნებოდა ოპოზიციის ხელში რომ ნახეთ ხალხო ეს მთავრობა თუ ხელისუფლებაში დარჩა არ იქნება არც ერთი ცხოვრების ასპექტი რომელშიც საქმე წავა უკეთესად. მაგალითად, თუ სიტყვაზე აგერ ბიზნესმენები დაიჭირეს, თქვა ვიღაცა ბიზნესმენებს, რაღაც თვალსაზრისით ვერ წარმოედგინათ, რომ ხაზარაძეს და ჯაფარიძეს ციხეში დაიჭერდნენ, ხო? ანუ რაღაცა ისეთი ნაბიჯი გადადგა ხელისუფლებამ, რომელმაც რაღაცა აგრძნობინა რაღაცა ჯგუფს ადამიანების, რომ რაღაც ისეთი კეთილებიც აღარ არიან, ანუ შეიძლება მიშაზე კეთილი ჯერ კიდე არის ბიძინა, მაგრამ ეს ერთპიროვნული მართლობა რაღაც ისეთ ნაბიჯებს ადგენს, რომელიც უბრალოდ საშიშია და ყოველდღე უფრო და უფრო საშიში იქნება, იმიტომ რომ უკონტროლოა, არაფერი არ აზღვევს, არანაირი ესეთი უკავშირი არ არსებობს, რომ რაღაცა ქართულმა ოცნებამ რაღაც გადადგა ნაბიჯი, ამაზე რაღაცა შედეგი მიიღო და ამ შედეგზე ირეაგირა. ანუ ესეთი მექანიზმი უბრალოდ ქვეყანაში დაკარგულია, იმიტომ რომ მეორე მხარე საერთოდ იგნორირებას აკეთებს ნებისმიერი ნაბიჯის, რომელსაც ქართული ოცნება დგავს. წარმოიდგინეთ რა, რომ ესეთი სიტუაციის გამოა, ჩემი აზრით, სადაც უნდობლობა არის. უმაღლეს წერტილში აყვანილი, სადაც არავინ არავის არ ენდობა. პრეზიდენტი 2 თვის წინ რაღაცაც ამბობს იმის პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი გუშინო გამოვიდა იმის საწინააღმდეგოს ამბობს აქეთ არია ხალხი რომლებიც კოცების მიერ იდეაში მოღალატეებად არიან დახასიათებული და თვითონაც საკუთარი თავისთვის აქვთ ფაქტიურად რაღაცნაირად პრეტენზია გამოხატული იმაზე რომ თვითონაც ღალატობდნენ ამ ქვეყანას გახარია და კოცები ხო ერთი კომბინაციის ნაწილია ამ დროს გახარია იძახდა რომ მათემატიკურ აბსურდს, ანუ ისეთ აბსურდს, რომ ადამიანი ნორმალური ადამიანი, რომელიც რამეზე ფიქრობს და რამეზე აზროვნებს, მიხვდებოდა, რომ ეს კაცი მატყო არა ჩვეულებრივად, დღემდე არაფერი არ მოუყოლია და ვიღაცა ხალხი არის ციხეში. ანუ ეს თელი ოპოზიციური სპექტრი ჩვენი ასე ვთქვათ, არის ციხეში. ხო და რა უნდა უთხრა ამ ადამიანებს? არსებობს, მოდი კითხვა დავსვათ, არსებობს რამე შანსი რომ ამ ჯგუფმა რაიმე ვერსიაში, როგორ უნდა დაალაგდნენ ვარსკვლავები ისე, რომ ამ ჯგუფს რამე შანსი ქონდეს წარმატების ოპოზიციის. მე მგონია, რომ არანაირი შანსი არ აქვს წარმატების და ჩვენ რო შიგნით გამართავთ ხოლმე, რა უნდა გავაკეთოთ, უნდა მივიღოთ მონაწილეობა ამ სიტუაციას, როგორ უნდა შევხედოთ და ასე შემდეგ. რაც მე ვიფიქრე, ჩემი აზრით, ჩვენ უნდა დავივიწყოთ ამათი არსებობის შესახებ, როგორც ასეთი. თუ ეს შესაძლებელია ზოგადად, როგორ უნდა დაივიწყო ოპოზიციური სპექტრის არსებობის შესახებ.
იმიტომ რომ ეს ხალხი რეალურად აი როგორც მელია არ არსებობდა იმ გადაცემაში და მელია არ არის რაღაც პოლიტიკოსი, რომელსაც რაიმე საკუთარი პოზიცია გააჩნია. აი ზუსტად ესე არ არსებობს ეს ხალხი. მართლა რაც უნდა წარმოვიდგინოთ, არის მართლა დამოუკიდებლად, აი ისე რომ არავის იმედი არ გქონდეს, არანაირი პოლიტიკური პროცესის იმედი არ გქონდეს, არსებობს თუ არა იმის შანსი, რომ ჩვენ ერთმანეთს, აი ახლა ვიცი რომ ჩვენი ოფისიდან ადამიანებს ურეკავენ, რაღაცა ბაზას ფილტრავთ, ეს ყველაფერი ხო ჩვენ იმისთვის გავაკეთეთ, რომ ერთმანეთი დაგვენახა. ანუ გცნობოდა ერთმანეთი, რომ რამე რო დაგვემართოს, შევძლოთ ერთმანეთის დახმარება. ხო და აი ამისთვის, აი მაგალითად ამისთვის გვინდოდა რომ მათ შორის ადგილობრივი არჩევნები გამოგვეყენებინა და აი სულ ფიქრობდი რომ უნდა მივიღოთ ამ არჩევნებში მონაწილეობა, არ უნდა მივიღოთ ამ არჩევნებში მონაწილეობა და აი ახლა რაც მთელი ანუ გუშინდელი საღამო რაც ამას ვაკვირდებოდი და ვფიქრობდი, წინა საღამოს კიდე რაღაც იაგოსთან ერთად ლაპარაკობდი და რაღაცა, აი ვწოდები რომ ფეხებზე უნდა დავიკიდოთ რა. და რაც არ უნდა მოხდეს, აი რაც არ უნდა უბედურება არ უნდა მოხდეს, ჩვენ არავითარ შემთხვევაში აი არ შეიძლება რომ რაიმე გადაკვეთა, რაიმე შეხება გქონდეს აი მოთ გიჟურ ოპოზიციურ პარტიასთან. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ აი რა ვიცი დებატებს მოვაწყობთ და არ ჯერა რომ ვინმე რაიმენერად გადავწყვეტთ ეს ხალხი მოსყიდულია თუ ეს ხალხი დეგენერატია. მაგრამ რაც არ უნდა იყოს ამის მიზეზი მოსყიდულობა თუ დეგენერატობა, ამ ხალხებთან გაკარება ნაღდათ არ შეიძლება. აი ეს დასკვნა რაღაცნაირად უნდა აი საბოლოო ჯამში მივიღოთ როგორც აი მოცემულობა, რომ ამ ხალხთან ურთიერთობა არ შეიძლება. კონტრპროდუქტიულია, გამორიცხულია, იმიტომ რომ როგორც კი ამ ხალხთან ურთიერთობას დაიწყებ, ან როგორც კი ქოცებთან ურთიერთობას დაიწყებ, 100%-იანი რომელიღაც ის იმაში აღმოჩნდები, რაღაცნაირად აი რაღაც ის ჭუჭყი თუ ის დანაშაული თუ ის უბედურება, რომელიც აი ჩვენს ქვეყანას რაღაც ჭირივით აქვს, შენზეც გადმოვა. ხო და ამიტომ გონია რომ რაღაც თვალსაზრისით მთელი ფოკუსი უნდა გავაკეთოთ იმაზე, რომ აი ესე დამოუკიდებლად და ინდივიდუალურად საქმიანობა როგორ შევძლოთ ყველაზე უფრო ეფექტურად.